საღამომშვიდობის სადღის მთავარი თემებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება. Კურსორ სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. ხმაური იყო დღეს ფოთში ფოთელი პატიმრის რუსლან გუგუნავას ახლობლებმა მსჯავრდებულის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის მოთხოვნით აქცია გამართეს. ისინი ითხოვენ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ საქმე პირად კონტროლზე აიყვანოს. Maori იყო დღეს ფოთის მერიასთან, იქ ფოთელი პატიმრის რუსლან გუგუნავას ოჯახის წევრები და ახლობლები შეიკრიბნენ. ისინი მსჯავრდებული სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანას ითხოვდნენ. Ruslan Gugunava სასჯელს რუსთავის ნომერ 6-ზე მკაცრი რეჟიმის საპყრობილეში იხდის. Როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სავალალოა. მოგვიანებით აქციის წევრებმა აღმაშენებლის ქუჩა გადაკეტეს. იქ მოძრაობა რამდენიმე წუთის განმავლობაში პარალიზებული იყო. ხმაური იქ მაშემდეგ დაიწყო, რაც აქციის მონაწილეებთან ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წარმომადგენლები მივიდნენ. მათ შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა. გუგუნავას ოჯახის წევრები ითხოვენ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ეკა ბესელიამ საკითხი პირად კონტროლზე აიყვანოს. ხდება ბიუროკრატიული მეთოდებით პასუხების გაცემები, ხაზგასმით გეუბნებით ბიუროკრატიული მეთოდებით, არანაირი რეაგირება მის გამოკვლევასთან დაკავშირებით და უშუალოდ ყველაზე დიდ იმედს ამყარებს ქალბატონ ეკა ბესელიას. ჩვენთვის ამ დრომდე არ მომართავთ. ეხლა მე თავად ველაპარაკე მის ადვოკატს და ოჯახის წევრებს. ისინი ამბობენ, რომ განცხადებით მოგმართავენ. ბუნებრივია, ჩვენ მოახდენთ რეაგირებას ამ ფაქტზე, გადავამოწმეთ, მაჟორიტარი საქმის კურსში ჩავაყენეთ და შესაბამისად არც ერთი ადამიანის უფლება არ დაირღვევა და ამ ფაქტს არ დავტოთ ბუნებრივია რეაგირების გარეშე. ოღონდ ჯერ საქმე არ შეგვისწავლია, სულ რაღაც ორი წუთი წინ ველაპარაკე ადამიანს. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში პატიმრის ოჯახის წევრები პროტესტის უკიდურესი ფორმით იმუქრებიან. დაპირისპირება ფოთის მერსა და მაჟორიტარი დეპუტატის გუნდს შორის გრძელდება. ფირმა ინფრასტრუქტურა 2000-ის ყოფილმა უფროსმა დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა. რატი კვანტრიშვილი ამბობს, რომ ფოთის მერმა ის დაკავებული თანამდებობიდან უკანონოდ გაათავისუფლა. კვანტრიშვილის მიმართ ბრალდებები აქვს ფოთის მერსაც. Ფირმა ინფრასტრუქტურა 2008-ის ყოფილი დირექტორი რატი კვანტრიშვილი ფოთის მერს პოლიტიკური მოტივით დევნაში ადანაშაულებს. მისი თქმით, სარსანია მის დაკავებული თანამდებობიდან უკანონოდ გაათავისუფლა. მიგზავნიდა რაღაც გამაფრთხილებელ ბრძანებებს თითქოს და მე არ ჯერ უნდა დავასრულებდი საქმეს. მე გავასაჩივრე ეს ბრძანება მისი და სასამართლომ 29-ში დილის 11 საათზე გამოიტანა ჩემს მიმართ გამამართლებელი. და მან უკვე 3 საათზე ან 15 საათზე დაწერა ბრძანება ჩემი გათავისუფლების. რაც არის უკვე ეს პოლიტიკური ნიშანი. კვანტრიშვილის მიმართ ბრალდებები ფოთის მერსაც აქვს. ძალიან ბევრი კითხვები აქვს უკვე ჩვენ როგორც ვიცით სამართალ დაცვის ორგანოებს. აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, ვინაიდან მასზე მინდობილი საქონელი თვით ღირებულება დაახლოებით 20-25000 დოლარის საქონელი არის დაკარგული. ასევე ძალიან ბევრი დარღვევებია, როგორც მე ვიცი, ბუნებრივი ამას გამოიძიებს სამართალ დაუქცავი ორგანოები და პროკურატურა და საბოლოო სიტყვას აუცილებლად იტყვის. ჩვენ საბოლოო ინფორმაციით გუშინ მოგვაწოდეს თითქოს ბატონ რატი კვანტრიშვილს აღებული აქვს წინასწარ დაახლოების 8 თვის ხელფასი. რატი კვანტრიშვილი ამ თანამდებობაზე მიუხედავად თვითმართველობის მხრიდან არსებული წინააღმდეგობისა თავად ფოთის მერმა თებერვლის თვეში ერთპიროვნულად დანიშნა. მათ შორის დაპირისპირება მალევე დაიწყო, სწორედ მას შემდეგ, რაც ფოთის მერი ეკა ბესელიას და მის გუნდს დაუპირისპირდა. დინარე რიონმა მამაკაცის გვამი გამორიყა. ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ გარდაცვლილი შუახნის მამაკაცია, რომელიც რამდენიმე დღის წინ დაიკარგა.
მდინარე რიონმა უცნობი მამაკაცის გვამი გამორიყა. ცხედარი რიონის მარცხენა სანაპიროზე ნიჩბოსნებმა შენიშნეს, რომლებიც მიმდებარე ტერიტორიაზე ვარჯიშობდნენ და სამაშველო სამსახურს შეატყობინეს. Შემოიტანეს შეტყობინება, რომ ნახენ გვამი. მოქონდა იმას რა რიონს. აი სკუტერის დახმარებით გადავიტანოთ ის ადგილზე, რომ ცირკომოდან შევძლოთ ამოდება რაღაცის რა აცელოფნის ან რაღაცის რაღაცნაირად ამოვიტანოთ. Კვამს ექსპერტიზა ჩაუტარდა. ის ფოთელი შვახნის მამაკაცი აღმოჩნდა, რომელიც 10 დღის წინ დაიკარგა და ამ ხნის მანძილზე მას ოჯახის წევრები უშედეგოდ ეძებდნენ. Ფოც შვედეთის ქალაქ ოსტამარის დელეგაცია სტუმრობს. ისინი ქალაქში რამდენიმე დღის განმავლობაში დარჩებიან. დაგეგმილია სხვადასხვა შეხვედრები. დღეს კი მათ მერის საახტო დარბაზში ახალი პროექტის პრეზენტაცია გამართეს. შვედეთის ქალაქ ოსტამარიდან ჩამოსულმა დელეგაციამ, რომლებიც ოსტამარის თვითმმართველობის წევრებითაა დაკომპლექტებული, დღეს მერიის სააქტო დარბაზში ახალი პროექტის პრეზენტაცია გამართა. ახალი პროექტის თანახმად დაგეგმილია ადგილობრივ თვითმმართველობასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ახალგაზრდებთან მჭიდრო ურთიერთობების გაღრმავება. ადგილობრივი დემოკრატიის განვითარების მიზნით ტრენინგები გაიმართება. ჩამოყალიბდება სპეციალური ჯგუფი, რომლებიც ოსტამარისა და ფოთის თვითმმართველობის წევრები დაკომპლექტდება. პროექტის თანახმად მომდევნო შეხვედრა თებერვალში ქალაქ ოსტამარში შედგება. მაიში კი დელეგაციის წევრებს ისო ფოთი უმასპინძლებს. ძალიან მოგწონს ქალაქი ფოთი. ახალი პროექტის მიზანია მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის გადაწყვეტილებების მიღებაში. ქალაქ ოსტამარის თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ფოთში რამდენიმე პროექტი უკვე განახორციელეს. მოსახლეობა მიცის, რომ 2009 წელს მე გახდით საგრაბლოს თავჯდომარის მოადგილე, როდესაც ბატონი სტეფანის ხელმძღვანელობით ჩამოვიდა ოსტამარიდან ჯგუფი, რომელზეც შევმუშავით მემორანდუმი გავაფორმეთ და იყო მათ ძირითადად სოციალური საკითხები. მე მინდა შევახსენო მოსახლეობას, რომ ეს იყო განხორციელებული სახანძრო მანქანებით, რომლებიც უკვე ჩამოვიდა და შესაბამისად ის აღჭურვილობები, რაც სახანძრო ტექნიკას ჩამოყვა და მეხანძრეების გადამზადება. შვედეთის ქალაქი ოსტამარი ფოთთან დამეგობრებული ქალაქია. დელეგაციის წევრები ამბობენ, რომ ფოთი როგორც ზღვისპირა ქალაქი მათთვის ინტერეს წარმოადგენს და სამომავლოდაც სხვადასხვა პროექტების განხორციელებას გეგმავენ. ფოთმა ძალისმიერ სამჭიდში ჩემპიონატს უმასპინძლა. შეჯიბრი საქართველოში პირველად ჩატარდა, მასში 50 სპორტსმენი ასპარეზობდა. ფოთმა ძალისმიერ სამჭიდში საქართველოს ჩემპიონატს უმასპინძლა. მასში 50-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. ახალი დაფუძნებულია ჩვენი ფედერაცია, გაწევრიანებული ვართ World Powerlifting Alliance-ში, ანუ მსოფლიო პაუერლიფტინგის ალიანსში. პირველად ვატარებ საერთო საქართველოს ჩემპიონატს და მეთორმეტეს პირველად ვატარებ ფოთში. ფოთთან ჩართულია ახალგაზრდობის უმრავლესობა, ჩამოსული არიან ქალაქებიდან, ქალაქის ნაკრები გუნდებიდან, ტარდება საქართველოს პირველობა და ძალიან მსაღებია ჩვენი ქალაქისათვის ასეთი ძალისმიერი სპორტის განვითარების პერსპექტივა და შეჯიბრები. შეჯიბრის ორგანიზატორები სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციის მიზნით სამომავლოდ შეჯიბრის მასშტაბების გაზრდას გეგმავენ. ეს იყო ჩემს ხელთარზებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური ხვალამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.